ერთ-ერთ გადაცემაში, როდესაც პროზინონეში კვერნაძის გადასვლაზე საუბრობდით, გულდაწყვეტილმა ვთქვი, კრემონეზე რომ არ გავარდნილიყო სერიაში სამი ქართველი გვეყოლებოდან. Მაგრამ კასი ფჭობდა და ფეხბურთის ღმერთი იცინოდა. Ზედ ზაფხულის სატრანსფერო ფანჯრის დახურვის წინ ტორინომ საბა საზონოვი გადაიყვანა. Saba, benvenuto al Toro. Thank you. Raccontaci questi ultimi. Con Ara Vertice Tava Zeba Kponda, Sabolot, Torino Aircet, Rugurciai Arazina Treba. Ბოლო დღეებმა ძალიან სწრაფად გაირბინა. ჯერ კიდევ ორი დღის წინ მე მოსკოვის დინამოში ვარჯიშობდი. ახლა კი ტურინში ვარ. Ბევრი შემოთავაზება მქონდა. მამაჩემის მუშაობის წყალობით ახლა აქ ვარ. Მე ბევრი ვიშრომე და აქ ყოფნით გახარებული ვარ. In attesa di conoscerti meglio che როგორი მცველი ხარ? In difesa mi piace essere aggressivo. Დაცვაში აგრესიული მოქმედება მიყვარს, თუმცა არც ბურთის ფლობის წინააღმდეგი ვარ. გულშემატკივრები მნახავენ მოედანზე და შემაფასებენ. Italian football fere. Ti piace anche? უთხურების ჩაწოდებისას მეტოქის საჯარიმოში ჩასვლა გიყვარს? Who don't like to score, yeah? ძალიან მიყვარს გატანა, ან ვის არ უყვარს. Მე ცენტრალური მცველი ვარ და კუთხური ჩემთვის საუკეთესო შესაძლებლობაა გოლის გატანის. სხვანაირად გოლს ვერ გავიტან. ამიტომ როცა შესაძლებლობა მიჩნდება, ვცდილობ გამოვიყენო და შემდეგ თანაგუნდელებთან ერთად გავიხარო. To enjoy this beautiful moment. In Italia si gioca un calcio molto Italiuri ფეხბურთი ძალიან გასწავდება რუსულისგან. ამისთვის მზად ხარ? Ti senti pronto? Course, რა თქმა უნდა, მზად ვარ, ამიტომ ვარ აქ. ვიცი რომ იტალიური ფეხბურთი უაღრესად ტაქტიკურია. ეს მთელმა მსოფლიო ვიცის. მე ცენტრალური მცველი ვარ და იტალიური ფეხბურთი საუკეთესო ადგილია ამ ამპლუის ფეხბურთელის ზრდისთვის. რუსეთში სერია ა ძალიან პოპულარულია. შენ ადევნებდი თვალს? In Russia si corre. რა თქმა უნდა, ყოველთვის ვცდილობდი ბევრი ევროპული თამაში მენახა, რომ რაც შეიძლება ბევრი მესწავლა საუკეთესოებისგან. სერია აში ორი ქართველია, კვარაცხელია ნაპოლიში და კვერნაძე კვარაცხელიასთან ერთად ნაკრებში მითამაშია. ის ნამდვილად ძალიან ძლიერია და მშვენიერ გუნდში თამაშობს, მაგრამ ჩვენც კარგი გუნდი ვართ. ნომერი უკვე აირჩიე? 15 ნომერი ავირჩიე. ეს ნომერი მქონდა მოსკოვის დინამოშიც. თავარი მაინც გვარია, რომელიც მაისურზე აწერია, თუმცა მე 15 ნომერიც ძალიან მომწონს. Credo che la parte più importante sia quella di Torino's გულშემატკივრებს. Really, really. Minda მივესალმო ყველა გულშემატკივარს, მოუთმენლად ველი პირველ შეხვედრას. Თქვენი მხარდაჭერისთვის მზადდება. Sono pronto per il vostro supporto. And I'm waiting your support.